ინფლაციის დონე 13.9%-ია. ეს საქსტატის ახალი მონაცემია. ინფლაციაც და ფასების უკონტროლო ზრდა უკლებლივ ყველა ჯგუფზე მოსახლეობისთვის მძიმე ტვირთია. ამბობენ, რომ შემოსავლების საგრძნობლად შეუმცირდათ და შესაბამისად მათ მომწყიდველ თუნარიანობა მათ საგრძნობლად მოიკლო. ფასები მოიმატა იმდენი, რომ ჩვენ პენსიონერები ვართ, რითი გვინდათ, გადავიხადო, გვაწოლებენ. ეს ცხოვრება აღარ არის, შვილო. აი, კაცმა გადმოხტა იქიდან და თავი მოიკლა, ეს არის ცხოვრება. მითხარით რა არის ეს? ასეთი რამ მე არ მომსწრებია, 82 წლის გახლავარ. ხო და ასეთი ამბავი მე პირველად ვხედავ. ვერაფერს ვერ უმკლავდებიდე და პენსიონერი ქალი ვარ, ავანტყოფი შვილი მყავს. ვერაფერს ვერ უმკლავდებიდე იქო. მოსახლეობის დიდი ნაწილის ფაქტიურად განულებული შემოსავლები მომხმარებლების გარეშეტოვებს გამყიდველებსაც. აგასაკვირია, არავის ხელფასი არ არის, პენსია არ არის, არაფერი არ აქვს ხალხს და რითი იყიდოს პროდუქტი? ხალხს რავად თვითონ აქვს კუჭი, ისე გვაქვს ჩვენ კუჭი. და მოგვეხმარონ და დაგვეხმარონ, რაც საჭიროა ისე. ეს გვინდა ჩვენ ბებო, რომ ჩვენ შევძლოთ პროდუქტი, ცხიდვა და მიტანა ჩვენ შვილებთან. ფასები არის ძვირი ბებო და რა ქნას ხალხმა ვერ ყიდულობს, უნდა იყიდოს, მაგრამ ვერ ყიდულობს, იმიტომ რომ სარსებო ჯიბეში ფული არ არის. შემოსავალი პენსიონერმა როგორ უნდა იყიდოს? გაზი უნდა გადაიხადოს, წყალი უნდა გადაიხადოს, დენი უნდა გადაიხადოს, აღარაფერი რჩება ჯიბეში. ცხოვრებაში არ მახსოვს ასეთი სურსათიც, ისე გაძვირებული. აი შედი და ჩაწერია ინტერვიუ, რაღის ბრინჯი, რაღის ციციბურა. ძალიან ძვირია ყველაფერი. წლიური ინფლაციის ფორმირებაზე ძირითადი გავლენა იქონია ფასების ცვლილებამ, არა მარტო საკვეპროდუქტებზე, არამედ კომუნალურ სექტორზე. ამ ჯგუფში საქსტატის ცნობით დაფიქსირდა ფასების ზრდა ელექტროენერგიაზე, ბუნებრივ აირზე, გათბობის სხვა სახეობებზე. ელექტროენერგიის ფასი ისედაც გაძვრილია და გათბობა ყველა შეიძლება, რა თქმა უნდა, და ცოტა გადასახადი გვიჭირს ხოლმე, მაგრამ დაგვეხმარებიან ალბათ, რა ვიცი. რა თქმა, ვერ ვათბობთ, დიდი კი მოდის, მაგრამ ვერ ვხმარობ. ფაქტიურად გაზიც მაქვს, დენიც მაქვს, მაგრამ ვერ წარგებლობ. ძალაუნებურად რა ვქნათ, შვილო, უნდა გადავიხადოთ, აბა რა ვქნათ, ახლა ვერ ვახერხებთ, მაგრამ რა ვქნათ. დენი თენს ვეუშვა, ძალიან ბევრი ხარჯება. ამ თვეში ახლა პედა ქონა ჩართული შეშავება და 65 ლარი გადაიყვანა დღეს აღდენის ფული. მიჩვენია შეშავიღიდო ისევეს. გადაძვირეს, მიდია, ყველა გართულდება, ყველაფერი ახლა ძალიან გართულდება, ეს ამბავი. გადახდა. თუ რაბა ბაშვი შვილიშვილები მყავს, ის ფას რა ხნა. თუ ხოლმე რაღაცა პენსიონერი კაცი ვარ. მეუღლე მყავს პენსიონერია. რამდენი ზალი ახლა პატარა ბაშვი ყავს 1 წლის და როგორ მუშაობა ხო არ არის? ვერი მუშაობს. სასაიდან? და რაც ხა უნდა ვიწვალო, ვიხლაფართ და გადაძვირეს ყველაფერი და იძახი, სუბსიდირება იქნება იმაზე, დენზე და იმაზე. როდამდე იქნება? როდის იქნება? ვინმე შეიძლება სულაბრამც? ფასები მომატებულია პირადი სატრანსპორტო საშუალებების ექსპლუატაციაზეც. საქსტატმა იანვრისა და დეკემბრის მონაცემები შეადარა. ინფლაციის დონე მაქ 1.1%-ის შეადგინა. იანვარში ყველაზე მეტად გაიზარდა ფასი შაქარზე, ყველზე, ხორცზე, ზეთზე, წიწიბურაზე, კომბოსტოსა და სხვა. ეკონომისტ ბორის ჭიჭინაძის თქმით, მთავრობამ გარკვეული ბალანსი უნდა დაიცვას და მეტი ყურადღება დაუთმოს ეკონომიკის ზრდას. ეს დაგეგმილი ეკონომიკის ზრდა, დაუგვირდით, ამ ეკონომიკის ზრდის და მიზნობრივი ინფლაციის მაჩვენებლის პარიტეტის დაცვით შესაძლებელია იყოს ეკონომიკის რეალური ზრდა, რაც უარყოფითად არ უნდა აისახოს მოქალაქეების რეალურ შემოსავალს. ანუ მიზანი ხო ჩვენი ის არის, რომ არსებული შემოსავალი არ გაუფასურდეს თქვა მოქალაქეს და ეს გაუფასურება არ მოხდება, როდესაც ეკონომიკის ზრდა რეალური გადააჭარბებს ინფლაციის ზრდას ფაქტიურად. სადღეისოდ შედარებით გამყარებულია ეროვნული ვალუტა. 1 ამერიკული დოლარი 3.2 დოლარია, რაც შეეხება ევროს, მისი კურსი 3.42 დოლარს შეადგენს. თუმცა რამდენ ხანს შეძლებს ბანკი ასეთ პირობებში გაცვლითი კურსის დღევანდელ ნიშნულზე შენარჩუნებას, ძნელი სათქმელია. გუშინდელთან შედარებით ახლად ინფიცირებულთა ოდენობა დღეს 100-ით ნაკლებია. 2 თებერვლის მონაცემებით ეს რიცხვი 325 შეადგენს. სულ COVID-19-ის დადასტურებულ შემთხვევათა ოდენობას ესტაფონის მუნიციპალიტეტში 2828 უტოლდება. მაღალია იმერეთის მასშტაბით ახლად ინფიცირებულთა რაოდენობაც და ის 3913-ია. დაავადებათა კონტროლის ეროვნული ცენტრის იმერეთის სამართველოს უფროსის გოჩა გიორგიძის თქმით, მნიშვნელოვანია მოსახლეობა რეკომენდაციებს იცავდეს. ერთია პირბადის გამოყენება, მეორე რაც კიდე ერთხელ მინდა მოუწოდო, ბუსტერ დოზით ვაქცინაცია და ეს მაქსიმალურად უნდა გავზარდოთ. იმერეთში
დღეს მდგომარეობით სადღაც 14000 დოზაა მხოლოდ ბუსტერის გამოყენებული და ეს ძალიან დაბალი მაჩვენებელია. Ra maksimalurt unda vaksinatsiit davitsvat sakutari tavi gartulebisgan pirbade gamoviqenot da davitsvat distantsia da bolos da bolos agar gvinda ra es 200-300 katsiani khortsilebi khalko gavigot rom nebismieri tipis regulatsiis dar es regulatsiebi ar ari haeridan motanili ari garkveul epidemiologiur gatvlebze dapuznebuli kho rodesats chven vambobt rom გას ასე ვთქვათ გასვენების და ჭირის უფლები არ უნდა გამართოთ ხალხ მრავალი ვამბობთ სწორედ იმიტომ რომ ეპიტკლევით ჩვენ ძალიან ბევრი შემთხვევები გვაქვს აი ეხლაც როდესაც 3 დღის ნაცვლად ოჯახებმა გაახანძილოს გასვენების დღეები რაც უფრო მეტი ადამიანებთან კონტაქტი მით უფრო ზრდით რისკს რომ გავზარდოთ ინფიცირება ჩვენ საზოგადოებაში გაზრდილი მოჩვენებლების ფონზე ჯანდაცვის მინისტრის მოადგილის თქმით, მთავარი აქცენტები იმუნიზაციაზე კეთდება, რომლის პრიორიტეტი არის ასაკობრივ ჯგუფებში, რაც შეიძლება მეტი ვაქცინაცია. Temp imdenat strafia rom ekha amis shezqeta praktikulat sheuzlebelia vidri ar miigtseva imunitetis garkouli fena gamomdinari akedan ekha ratkomunda mshjeloba mudmevad imarteba da dges aris mshjeloba imaze ra ikneboda damatebiti kidev zomebi imistvis rom omikronis gartseleba ipos neli da chven ar mivigot zalyan tsitsapo agmovali dalga ak isev ta isev arsenalshi rcheba is bazisuri martivi sashvelebebi rats ari pirvade dadgenili tsesebi zedmitsevni zustad datsa ekha ratkomunda biznes ისგან თანამშრომლობა მნიშვნელოვანია და თუ ბიზნეს გარემო თავის შიდა ესეთი მიკრო მენეჯმენტის პირობებში მოახერხებს იმას რომ თანამშრომლების ვაქცინაცია ბუსტერით წაახალისოს და ასევე კიდევ დამატებით დააწესოს და აღასრულოს რაც ყველაზე მნიშვნელოვანია ის მთავარი მოთხოვნები რაც უკავშირდება სოციალურ დისტანცირებას და იგივე ძალიან ბაზისურ სხეულის ჰიგიენა და პირბადე ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი რაც რეალურად დღეს იცავს აი ამაზე ეხა საუბარი რომ რაღაცნაირად ომიკრონის გავრცელების ტემპი იყოს გონივრული და ჩვენ არ მივიღოთ ძალიან სწრაფი გაშლა და დიდი რაოდენობა ინფიცირებულების რომლის შემდეგ უკვე გაძლება ჯანდაცვის სისტემას გაუჭირდება. დღევანდელი მდგომარეობით მილიონზე მეტი ადამიანი არის ვაქცინირებული და მილიონზე მეტი ადამიანი არის დაახლოებით 2 მილიონი ნახევარი ადამიანი არის ან გადატანილი ან ვაქცინირებული. გამომდინარე აქედან ახლა ადამიანების რაოდენობა რომლებმაც გადაიტანა ინფექცია უკვე საკმაოდ მაღალია და ესეც გარკვეულწილად ხაც გვეხმარება იმაში რომ ისეთი ძალიან უკონტროლო გავრცელება ომიკრონის ბუნებრივი არ არის. თუმცა ომიკრონის შემთხვევაში აქ რეინფიცირებაც არის საყურადღებო, რადგან ერთხელ გადატანილი ინფექცია როგორც შევხედეთ არ არის გარანტია იმისთვის რომ ომიკრონი ადამიანს აღარ დაემართოს, მაგრამ მოდელირება ხა ჩვენ ვიყენებთ ჯანდაცვის გაზომვების ინსტიტუტს, ეს არის ძალიან ცნობილი საერთაშორისო ორგანიზაცია, რომელიც მუშაობს ყველა ქვეყნისთვის და მათ შორის ჩვენც გვეხმარება ამ მოდელირებაში იკური მაჩვენებელი სადღაც მოსალოდნელია რომ იყოს თებერვლის უფრო შვარიცხვებისკენ და ეს რა თქმა უნდა ბუნებრივია ითვალისწინებს იმ იმუნურ ფენას რომელიც ქვეყანაში არსებობს ან ვაქცინაციის ან გადატანის პირობებში. რაც შეეხება სტატისტიკას, 2 თებერვლის მდგომარეობით ჩატარდა 77584 კვლევა. გამოვლინდა 23664 ახალი შემთხვევა. გარდაიცვალა კიდევ 42 პაციენტი. დადებითების დღიური მაჩვენებელი 30%-ზე მეტია. ზესტაფონის ფერო შენადნობთა ქარხანა ამ ეტაპზე მხოლოდ სილიკომანგანუმს უშვებს, რაც მრავალკომპონენტიანი კომპლექსური შენადნობია და მის მისაღებად სხვადასხვა დანამატი და ძირითადი საკაზმე მასალა, მანგანუმის კონცენტრატი და მანგანუმის აგლომერატი გამოიყენება. სილიკომანგანუმის გამოდნობა მაღალი სიმძლავრის დახურული ტიპის ღუმელებში, ორ მწარმოებელ უბანში, ნომერ 1-სა და ნომერ 4 საამქროებში უწყვეტ რეჟიმში მიმდინარეობს. ლითონის გამოშვება პერიოდულად ხდება გრაფიკის მიხედვით, საშუალოდ 3-საათიანი ინტერვალებით. კაზმის დნობა მაღალ ტემპერატურაზე 800-დან 1700 გრადუს ცელსიუსამდე მიმდინარეობს. კაზმის დნობის პროცესს ძირითადად ღუმელებში არსებული ტემპერატურული რეჟიმი განსაზღვრავენ. გამოდნობილი ლითონი სპეციალურ ჩამოსასხმელში, ეგრეთ წოდებულ ციცხვებში იღვრება, რომლებიც ამწე მექანიზმების მეშვეობით საჩამოსხმო მანქანებზე გადააქვთ, სადაც ცივდება და მზა პროდუქციის საწყობს მიეწოდება. აღნიშნულ საწყობში მიღებული პროდუქცია სპეციალურ სათავსში, ეგრეთ წოდებულ ბიგ-ბეგებში თავსდება, ილუქება და შესაბამისი ფრაქციულობით მომხმარებელს მიეწოდება. ჯორჯიან მანგანეზის ფეროშენადნობთა ქარხნის პროცენტული წილი ქართულ ეკონომიკაში ყოველწლიურად მზარდია.
Kutaisi's Fotokino Matianis Muzeumis organizebit 2021 წლის შემაჯამებელი ფოტო გამოფენა გამართა. Ექსპოზიციაში წარმოდგენილი იყო მუზეუმის გასული წლის თემატური გამოფენები და არჩეული საუკეთესო ფოტომასალა. Ღონისძიებაზე ასევე მუზეუმის ახლად დანიშნულმა ხელმძღვანელმა რამაზ ობოლაძემ დამსწრე საზოგადოებას მუზეუმის სამოქმედო სტრატეგია და სამომავლო გეგმები გააცნო. მოწვეულმა სტუმრებმა მიულოცეს მუზეუმის ხელმძღვანელს თანამდებობაზე დანიშნა და წარმატებები უსურვეს. მათ ასევე მსგავსი ტიპის ღონისძიებების მნიშვნელობაზეც ისაუბრეს. ჩვენმა მუზეუმმა გადაწყვიტა წარმოედგინა 2021 წლის შემაჯამებელი გამოფენა. ყველა ის ღონისძიება, რომელიც 2021 წელში ჩაატარა მუზეუმმა ფოტოგამოფენის სახით, დღევანდელ დღეს არის ერთგვარი შეჯამება, ამორჩეული იქნა რამოდენიმე ნამუშევარი თითო გამოფენიდან და წარმოვადგინეთ ერთიანი გამოფენის სახით. ასევე აქ ჩვენ დღეს გავაცნობთ საზოგადოებას წლის გეგმას, რაც ჩვენ გვაქვს და მუზეუმის სამომავლო სტრატეგია. მუზეუმის სამომავლო სტრატეგია არის ზოგადად ის დაგეგმილი ღონისძიებები, რომელიც ჩვენ აგვაქვს 8 თებერვალთან დაკავშირებით, 3 მარტთან დაკავშირებით, ესავე 9 აპრილთან დაკავშირებით, ასევე ზოგადად ახალი ექსპოზიციის მოწყობა, ახალი ხედვა მუზეუმის რა არის, მუზეუმის განვითარებისთვის მეტი ვიზიტორის მოზიდვასთან დაკავშირებით. ეს არის თავისთავად ძალიან მნიშვნელოვანი გამოფენა. მან მოიფიქრა, რომ წლის განმავლობაში გაკეთებული გამოფენებიდან აიღო ყველაზე უფრო მნიშვნელოვანი ფოტოები და თქვენ ალბათ ვინც დაათვალიერეთ აქ დამეთანხმებიათ, ეს არის მართლა საუკეთესო ფოტოები ქუთაისის ახლო წარსულიდან და დღევანდელობის. Და მე მინდა მივესალმო ამ საქმეს, იმიტომ რომ ეს ადამიანი ტრადიციების მიხედვით მოგეხსენებათ, ადრე ბატონი რამაზ მორჩაძე იყო და მან დატოვა ეს ტრადიცია, არაჩვეულებრივი ტრადიცია. ის აგრძელებს ამას და რა თქმა უნდა თავისი ინოვაციებით კიდევ უფრო შეავსებს. მივესალმები ამ საქმეს, რომელსაც აუცილებლად ექნება გაგრძელება. დღეს კარგი ღონისძიება არის. ფაქტიურად მისმა ახალმა ხელმძღვანელმა, კინოფოტო მუზეუმის ახალმა ხელმძღვანელმა წარმოგვიდგინა მისი სამუშაო გეგმა, რომელსაც აპირებს განახორციელოს. ფიქრობ, რომ ძალიან საინტერესო არის. ის ჩემი სტუდენტი იყო და თავიდანვე გამოირჩეოდა ნიჭიერებით, მიზანსწრაფულობით. ამიტომაც მიხარია, რომ ის დაინიშნა ესეთ შესანიშნავ მუზეუმში მის ხელმძღვანელად და ვფიქრობ, რომ ის წარმატებული იქნება. ულოცავ მას, ულოცავ ქალაქს და უსურვებ წარმატებებს.